მოგესალმებით, ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდა ანიკაშვილთან ერთად. გამარჯობა, გიყვებით მთავარ ამბებს ისე როგორც არავის სხვა. გიორგი, ჩვენ დღეს უნდა ვილაპარაკოთ პრემიერის გამოსვლაზე პარლამენტში, სხდომა ამ წუთებში გრძელდება და სხვა შეშ ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყო მამუკა მდინარაძე, მაგრამ უმრავლესობის ლიდერების გამოსვლები ჯერ არ დაწყებულა, ასე რომ მამუკა მდინარაძეს ჩვენი მაყურებელი მოუსმენს საპარლამენტო ტრიბუნიდან ამ გამოსვლას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე ჩვენ ვილაპარაკებთ ოპოზიციის აი აგრესიულ პერფორმანსზე, დეპოლარიზაციის ნაცვლად, უკიდურესი პოლარიზაციის გეგმაზე და სხვა შორის პირდაპირ შეიძლება დავარქვათ აი ამ კამპანიას შორს ევროპისგან, იმიტომ რომ დღეს არის ეს რადიკალების პოლიტიკური კომპასის მთავარი მიმართულება. თუმცა პოზე წარსულის გარეშე ვერ ვისაუბრებთ, დღეს პარლამენტში აქტუალური იყო გვარები. მათი გვარები, ვინც სხვადასხვა დროს ქვეყანას ხელს უშლიდა ევროპულ გზაზე და მათი გვარებიც, ვინც აგვისტოს ომის დროს ქვეყნიდან გარბოდა. Mașin როდესაც ევროკომისიის პირველი რეკომენდაცია არის პოლარიზაციის დაძლევა, ოპოზიცია დესტრუქციის პიკშია და ცხადია პრემიერი პარლამენტში ეს შესანიშნავი შანსია აგრესიული პერფორმანსის მოსაწყობად. დილიდანვე სხდომის დაწყებისთანავე ცხადი გახდა, რომ გეგმა იყო მოსმენის ჩაშლა, რაც არ გამოვიდა, მაგრამ ხმაური უსაქციელობა შეურაცხყოფა ეს ყველაფერი ვიხილეთ თან ძალიან მსუხეთ. მთავარი როლები აქ ალბატონებზე იყო გადანაწილებული და მე უნდა დავასახელო ალბათ დღევანდელი სპექტაკლის ვარსკვლავები, ხატია დეკანოიძე, ანი წითლიძე, სალომე სამადაშვილი და პრიმა ხატია იყო თაკო ჩარკვიანი. აი ამ კვარტეტმა, ესე იგი, ნეგატიური ემოციების ძალიან მრავალფეროვანი პალიტრა შემოგთავაზა. ნუ აქ იყო აღშფოთებული მიმიკა, ჟესტიკულაცია, სხვა შორის იყო გულის წასვლის იმიტაციაც. მოკლედ მუნჯი კინოს მსახიობებს შეშურდებოდათ მათი თამაშის. რაც მთავარია ეს და სიმბოლურია, რომ მთელი ეს შოუ დაიწყო მას შემდეგ, რაც პრემიერმა პირველი ფრაზა თქვა, რომ ევროპული პერსპექტივის სახით საქართველოს აქვს ისტორიული და ნანატრი ჩანაწერი. თუმცა მაგდა დღეს ოპოზიციის ხმაურმა ვერ გადაფარა მთავარი, პარლამენტის ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ გაჟღერდა გვარები. სალომე სამადაშვილთან ერთად ჩვენ მოვისმინეთ დავით არახამიას გვარი, ის აქტიურად ცდილობდა საქართველოს ევროპული პერსპექტივის ხელშეშლას. ასევე როგორც ჩანს ნაცმოძრაობაში ელვისის სწრაფით მიაწოდეს უკრაინელ პარტნიორს განცხადება და არახამია მბრალდებას ფეიქი უწოდა. კიდევ ორი გვარი მოვისმინეთ წარსულიდან, რომლებიც უვიზო მიმოსვლისთვის ხელშეშლას ცდილობდნენ. ეს გიორგი კანდელაკი, ერთ-ერთი გიორგი კანდელაკია, რომელიც ყველამ კარგად ვიცით, თუმცა აღმოჩნდა, რომ დავით ბაქრაძეც მას ეხმარებოდა, რომ საქართველოს მოქალაქეებს უვიზო მიმოსვლა არ შეძლებოდათ და როცა უფრო ღრმა წარსულის გახსენებაზე მიდგა საქმე, ვინც ომის დროს საქართველოდან გარბოდა, პრემიერმა დიმიტრი შაშკინი და კობა ნაყოფია დაასახელა, რამაც ძალიან გააღიზიანა ნაციონალური მოძრაობა. ვიმეორე ფრაზას, მაშინ როდესაც ევროკომისიის პირველი რეკომენდაცია არის პოლარიზაციის დაძლევა, ოპოზიცია არის დესტრუქციის პიკში და ამ ფრაზის გამეორება ალბათ ხშირად მოგვიწევს. ხშირად ამის მაგალითი არის აქცია შინ ევროპისკენაც, მშვიდობიანი ხალხმრავალი მანიფესტაცია, როდესაც ადამიანები ქუჩაში გამოვიდნენ ევროპული მომავლის მხარდასაჭერად, რაც ავტომატურად ნიშნავს დეპოლარიზაციის მხარდაჭერას, მაგრამ ტრიბუნიდან მოულოდნელად მოისმინეს რადიკალური პოლიტიკური განცხადებები, ანტისახელისუფლებო მოწოდებები, ანუ იმის სრულიად საპირისპირო, რის მხარდასაჭერადაც გამოვიდნენ რუსთავაძე. თან აი იმ გამომსვლელებისგან, რომლებიც დღეს სამოქალაქო სექტორის და საზოგადოების სახელით ლაპარაკობენ, გუშინ კი ისინი სააკაშვილის ხელისუფლებას წარმოადგენდნენ. მაგალითად ავიღოთ გიორგი ქადაგიძე, რომელიც ზნებარე რევოლუციონერის როლში მოგვევლინა, მთელი გეგმა დადო და სხვა შორის ეჭვი გამიჩნდა, რომ ის ბაკურიანის ტრენინგის მონაწილე იყო, უკვე ცნობ ფაიმ ტრენინგის წევრებს და არ დაგვავიწყდეს ახალგაზრდული მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობის ეს ცალკე ახალგაზრდული ფრთა სირცხვილია, რომელიც საერთო სპეციალურ მანიფესტით გამოვიდა, წარადგინა ეს პროგრამა, დაანონსა, რომ სახალხო მოძრაობის რაღაც ეროვნულ კომიტეტს ქმნის, ალბათ რევკომის მსგავსი უნდა იყოს რაღაც და თავის ულტიმატუმს აქვს და თუ ეს მათ მოთხოვნები არ შესრულდა, ისინი სახელმწიფო საყოველთაო დაუმორჩილებლობას გამოაცხადებდნენ და აი ესე გადაიქცა შინ ევროპისკენ, შორს ევროპისკენ აქცია. გასაგებია, ამ აქციაზე ქართულ ოცნებას ნამდვილად არავინ არაქებდა, ეს უსტები შეგვიძლია ვთქვათ, თუმცა ნაცმოძრაობის რადიკალურ მხარდამჭერებს ეს არ ეყოთ და ძალიან გაბრაზდნენ. მიზეზი ერთია, სააკაშვილის კულტი გიაბარამიძეს, მაგდა რომ იცოდა ძალიან ეწყინა, რომ არც ერთმა გამომსვლელმა არ ახსენა ექსპრეზიდენტის სააკაშვილი და ის ადამიანები, ვინც მისი თქმით ოლიგარქიულ რეჟიმს ებრძოდნენ. წარე სიმართლის თქმა გეთაკილება, თო ასე მიმართა ცელი ფეისბუქ სტატუსით ბარამიძემ, ასევე მეგიგო ცირიძე, სააკაშვილის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო რადიკალი მხარდამჭერი, მან წამყვანი საკრძალვაც კი
კი მოითხოვა, რა თქმა უნდა, მიზეზი ისევ სააკაშვილია. Რა შეეხება ხელისუფლების პოზიციას, მათ თქვეს, რომ ორგანიზატორების და გულწრფელი ადამიანების პოზიციები ერთმანეთისგან უნდა გაიმიჯნოს. Ერთი არა ამიზნები აქვს პოლიტიკურად მოტივირებულ ჯგუფს და მეორეა რეალურად რისთვის მივიდა ხალხი. ხალხი კი მხარს ნამდვილად ევროპას უჭერს. Სწორედ ევროპიდან, ევროპარლამენტიდან ჩვენ დღეს მოვისმინეთ ძალიან კაფეო გზავნილი, რომ საქართველოს ევროპული მომავალი არის შეუქცევადი და დიდწილად ეს არის შიდა პოლიტიკურ თანხმობაზე დამოკიდებული. Დეპოლარიზაცია თანაბრად უნდა იყოს საზრუნავი როგორც ხელისუფლების, ისე ოპოზიციის და რაც ახება თავად კანდიდატის სტატუსს, დეპუტატების მოსაზრებები განსხვავებულიც იყო. Მათ შორის ევროპარლამენტში არიან ადამიანები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ საქართველოსა და მოლდოვის მიმართ ევროკავშირის მიდგომა თანაბარი უნდა იყოს. ასეთია მაგალითად მარინა კალიურანდი, რომელთანაც ინტერვიუში ჩვენ რამდენიმე წუთში შევთავაზებთ მაყურებელს. ეს სწორედ ის მიიჩნევს, რომ სამართლიანი იქნებოდა გადაწყვეტილება საერთო ყოფილიყო ამ ორი ქვეყნისთვის. რაც ეხება ნაცმოძრაობის, ასე ვთქვათ, რადიკალების ტრადიციულ პარტნიორებს, ისინი არ გასულან ამ პარტიის message box-იდან და ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობმა რასა იუკნევიჩიენემ კიდევ ერთხელ მოითხოვა სააკაშვილის და აგვარამიანის გათავისუფლება, რაც რატომღაც არ გაგვეყვირდა. საქართველოს ამ კვირაშიც არ კარგავს იმედის მიერ გამჟღავნებული სკანდალი აქტუალობას. ხოშტარიების რუსულ რუბლებზე ვსაუბრობ. დღეს რომან გოცირიძე შეეცადა ყოფილი თანაგუნდელის ოჯახის დაცვას და იკითხა, რომ რა ქნას ელენე ხოშტარია მუთხრას მამამის, რომ რუსეთში დატოვოს ქონება და პუტინის რეჟიმს მოხმარდესო. პასუხი მას მამუკა მდინარაძემ გასცა, მასაც და ელენე ხოშტარიასაც, რომ ეს თანხები უკრაინელ ხალხს მოახმაროს, მანამდე კი გაასაჯაროს გადმორიცხვები. თუ ხოშტარიას, რა თქმა უნდა, დასამალი არაფერი აქვს წინააღმდეგ შემთხვევაში, შესაძლოა საქმით გამოძიებაც დაინტერესდესო. Ჩვენ ახალი ტერმინი გვაქვს პრეზიდენტისგან, პოლიტიკური ვეტო ნაცვლად სამართლებრივისა. სალომე ზურაბიშვილმა ვეტო დაადო მოსმენების კანონს და დაანონსა, რომ მომავალი 6 თვის განმავლობაში ვეტოს დაადებს ყველა კანონს, რომლის მიმართულებაც არასწორად მოეჩვენება. ხოშის ეს მისი პოლიტიკური პოზიცია და სიმბოლური პოზიცია, იმიტომ რომ მან თავად განაცხადა, რომ ესმის, რომ ეს ვეტო დაძლეული იქნება პარლამენტის მიერ. აი, ოპოზიცია კი ბედნიერია, ძალიან კმაყოფილია ნაცმოძრაობაში, აცხადებენ, რომ მეტსელიან პრეზიდენტისგან. ეს არ არის საკმარისი და იმედი აქვთ, რომ ეს მიმართულება გაღრმავდება. რაც ახება ქართულ ოცნებას, ხოშირს გაკვირებულია ოცნება, იმიტომ რომ კონკრეტულად აი ამ კანონთან დაკავშირებით მოსმენების კანონზეა საუბარი. ამბობენ, რომ 2-3 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა, სხვადასხვა მხარე იყო ჩართული, პროექტი დაიხვეწა და რატომ აირჩია კონკრეტულად ეს პროექტი პრეზიდენტმა, საკუთარი უკმაყოფილების გამოსახატად, ეს მათთვის ცხადი არ არის. ნახოთ ამ ამბავს რა გაგრძელება ექნება. მანამდე კი ჩვენს მაყურებელს უნდა შეთავაზოთ ინტერვიუ მარინა კალიურანთან, რაც დავპირდი ევროპარლამენტარი ჩვენ ეთერის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე ჩავწერეთ, ასე რომ ნახოთ ეს ინტერვიუ. ახლა იმედი ლაივს უერთება მარინა კალიურანდი. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმ ხარდამჭერი განცხადებებისთვის, რომელსაც საქართველოს მისამართით აკეთებთ ხოლმე წლების განმავლობაში. ახლა კი ჩემი კითხვა ეხება 24-ში მისაღებ გადაწყვეტილებას. მთავარი მოლოდინი უკავშირდება 24 ივნის, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ევროპელი ლიდერები და ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში: რა იქნება ახლა სამართლიანი მიდგომა ევროპის მხრიდან საქართველოსთან მიმართებით? It's a pleasure. ძალიან სასიამოვნო. ყველა ელოდება გადაწყვეტილებას ევროპული საბჭოს. ევროპული საბჭო იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და იგი დაემყარება ძირითადად რეკომენდაციებს, რომელიც ევროპულმა კომისიამ გასცა. რა მოველოდოთ? ეს არის სპეკულაცია, რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქრობ, რომ უკრაინა მიიღებს კანდიდატის სტატუსს და ფიქრობ, რომ დანარჩენი გადაწყვეტილებისა იქნება შესაბამისობაში კომისიის გადაწყვეტილებასთან. მაგრამ კლავ იმედს ვიტოვებ, რომ საქართველო და მოლდოვა არ იქნებიან განცალკევებული და ერთად იქნებიან, როიტყვიან, მოპყრობილნი, ერთად იქნება მათი საკითხი გადაწყვეტილები, მიიღებენ კანდიდატის სტატუსს დათმების საფუძველზე, როგორც იყო განცხადებული კომისიის მიერ. ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა და ჩვენ ვიხილავთ კანდიდატის სტატუსს ომის გამო, რუსული აგრესიის გამო, რუსი-უკრაინის წინააღმდეგ და ამიტომაც
ეს არის მიზეზი, რატომაც იმსახურებს უკრაინა სპეციალურ ყურადღებას, სპეციალურ მხარდაჭერას და კანდიდატის, სპეციალურ კანდიდატის სტატუსს. მოლდოვას და საქართველოს გააჩნიათ შესაძლებლობების ფანჯარა და ისინი იმსახურებენ კანდიდატის სტატუსს, მაგრამ ნათელი კარგად გაწერილი დათქმებით. Თქვით უფრო დეტალურად განგვიმარტოთ, რატომ მიგაჩნიათ, რომ მეტად სამართლიანი იქნებოდა გადაწყვეტილება თანაბარი მოლდოვისა და საქართველოს მიმართ. Რატომ არის სწორი, რომ ეს ორი ქვეყანა არ განცალკევდეს და ევროკავშირს ჰქონდეს თანაბარი მიდგომა აი ამ ორი ქვეყნის მიმართ? Well, first of all, as I said, ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკური გადაწყვეტილება ითვალისწინებს სხვა ფაქტორებს, არამხოლოდ დამსახურებას. Და ამ კონტექსტში ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ გახლავთ, გავითვალისწინოთ გეოპოლიტიკური სიტუაცია. არ დავტოვოთ არც ერთი ჩვენი აღმოსავლელი პარტნიორი, რომელმაც გვანახა ახლო ჩართულობა ევროკავშირთან. Და ვინ მოითხოვა ევროპის პერსპექტივა, რომ არ დავტოვოთ ისინი არ მოვიტოვოთ უკან. Ანუ უნდა გაუმჯობესდეს ბევრი რამ ორივე ქვეყანაში, სამ ქვეყანაში ვიტყვით, უკრაინაში, მოლდოვაში და საქართველოში. Და ომის გარეშე უკრაინაში ჩვენ არ განვიხილავდით კანდიდატის სტატუსს, მაგრამ რეალობა გახლავთ, რომ რუსულმა აგრესიამ, რუსული აგრესია მიმდინარეობს, რომ ომი არის ევროპაში და ჩვენ აღმოსავლეთ პარტნიორებს ესაჭიროება ძალიან ძლიერი მხარდაჭერა ევროკავშირის მხრიდან და არ ესაჭიროებათ ის, რომ ევროკავშირმა გადადოს გვერდზე მათი სურვილები. მაგრამ ევროკავშირმა ნათლად უნდა გამოსახოს, რა პირობები არსებობს, რა უნდა გაუმჯობესდეს და კომისია სთავაზობს მიმოხილვას წლის ბოლოს. დეკემბერი იქნება გადამწყვეტი თვე საქართველოს განვითარების მიმოხილვის თვალსაზრისით ევროპული ინტეგრაციის გზაზე. მე გეთახმებით, რომ ნამდვილად ეს არის ქართველი ხალხის მოლოდინი, რომ ახლა საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი, თუნდაც პირობებით. რაც შეეხება პირობებს, ეს პირობები გამოქვეყნებულია და ერთ-ერთი მთავარი არის დეპოლარიზაცია. პოლარიზაცია არის ის პრობლემა, რასაც საქართველო განიცდის მრავალი წელია. ახლაც, როდესაც ეს გადაწყვეტილებები გამოქვეყნდა, ოპოზიციის ნაწილმა მაგალითად განაცხადა, რომ ყველა გადაწყვეტილება არის ხელისუფლების შესასრულებელი. ხოლო რაც შეეხება ხელისუფლების პოზიციას, ისინი ამბობენ, რომ დეპოლარიზაციასთან დაკავშირებით ოპოზიციის პასუხისმგებლობაცაა და ხელისუფლების, ყველა დანარჩენზე ხელისუფლების. ვის რა წილი პასუხისმგებლობა აქვს ამ პროცესში, ეს არის საინტერესო. როგორ ხედავთ თქვენ მანდედან ამ პროცესს და ვინ რა მონაწილეობა უნდა მიიღოს? Well, first of all, პირველ რიგში ძალიან გულდასაწყვეტია, რომ არსებობს ღრმა პოლარიზაცია საქართველოში. მე პირველი როიტყვი პირველი ხელიდან ვიცნობ ამას და ძალიან გულიმწყდება, რომ ოპოზიციამ არ დაიკავა ადგილი პარლამენტში საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც საერთაშორისო ორგანიზაციებმა დაამტკიცეს არჩევნების ჩატარების ფაქტი. მე ძალიან გულიმწყდებოდა ამ ფაქტზე. მე ძალიან გულიმწყდება, რომ დეპოლარიზაცია მოხდა, როდესაც შარლ მიშელმა შესთავაზა მედიაცია და 19 აპრილის ხელშეკრულება დაიდო. პირველად ეს ამას ხელი მოაწერა ქართულმა ოცნებამ, მერე ოპოზიციამ და გამოვიდა ხელშეკრულებიდან ქართული ოცნება. ეს ანახებს კიდევ ერთხელ რამდენად დიდია დეპოლარიზაცია საქართველოს საზოგადოებაში, მაგრამ გზავნილი არის ესეთი, რომ საქართველოს საზოგადოება ვერ იქნება წარმატებული ევროპულ მისრაფებებში, თუ პოლარიზაცია გაგრძელდება. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს ველით მთავრობიდან, გაცილებით მეტს ველით მთავრობიდან, ვიდრე ოპოზიციიდან, იმიტომ რომ მთავრობამ აიღო მთავრობის პასუხისგებლობა. მათ აიღეს პასუხისგებლობა, როგორც პარტიამ, რომელიც მართავს ქვეყანა. მაგრამ მთავრობას მარტო არ შეუძლია მოიტანოს ევროპული ინტეგრაცია საქართველოში და ვერ მოუტანს კანდიდატის სტატუსს საქართველოში. მე მრავალჯერ მითხავს ეს ბოლო ორი წლის განმავლობაში და ეს პროცესი გაგრძელდება. ეხლა არის დრო
cartoli politicosebi, eronuli interesebi, sa cartolos, halkis interesebi, da, enonu promagla, mat partiul interesebze, rom, iertat, dađden, da da iți on mușaoba, imam oțanebze, im miznebze, rom lebit, sa cartolos halkma, mat gadasat, rom argamut haron ziri, sa cartolos, mosahleobi, survil, rom, da și asrulon, mati valde bulebebi, rogos politicoseba, parlament și schoa, institute și romelsi țarce ulebi arie. Când randenime magaliti moioane țarsulidan, imistasa da sture vlatrom opoziția aricțeo de construcțiul la ța parlamentul arcene bișem de magram. Trebuie să-ți aseti situația cu axrom rogurțchi recomandația gacinda Eurocomisii stascuna și rom auțilebelia depolarizația, ciuen miuiret mutchovna opoziții znațili spridan. Vadam de li arcene bista să vă moți o debarom, dar iți o scuci să protestu acțiebi. Și aici le văd cu atrom, aie smim din areoba, cartul politică și rulă de ține am de gheba Eurocomisii îți dați până și ar să vă recomandați EPS. I can repeat what I said. Me mogaxene Israel suko. Qui Sakartvelo sazogadoeba veris ver miigebs sargebels, ver dau akhlodeba Europas a eseti polarizebuli politikuri situatsiit. Es aris fakti. Chven vikhilet es bolo 2 tslis ganmalobashi dia tavrobas gaachinia pasukhisgebloba upro meti pasukhisgebloba vidre opozitsias da tavrobas gaachinia pasukhisgebloba upro meti isaobros upro meta cha სხვა ინსტიტუტებთან ურთიერთობებში, სხვა დაინტერესებულ მხარეებთან, სამოქალაქო საზოგადოების ჩართვით, არასამთავრობოების ჩართვით და ოპოზიციის ჩართვით. Რა თქმა უნდა, მთავრობას აკისრია მთავარი პასუხისგებლობა, მაგრამ მთავრობას მარტო ამის გაკეთება არ შეუძლია. ამის გაკეთება ეხლა არის ივნისი, დეკემბერი გადაწყვეტს, საქართველო მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს, 6 თვე დარჩა, ეს არის შესაძლებლობების ფანჯარა და ჩვენ ძალიან ძალიან გულდაწყვეტილები დავრჩებით, თუ ქართველი პოლიტიკოსები არ გამოიყენებენ აი ამ შესაძლებლობების ფანჯრის, რომ დაკარგავენ ამას და არ მიიღებენ კანდიდატის სტატუსს 2022 წლის დეკემბერში. თქვენ გაქვთ შანსი, ჩაიხედეთ სარკეში, გააკეთეთ დასკვნები, არ დაადანაშაულოთ ერთმანეთი, დაადანაშაულება არ აძლიერებს საზოგადოებას, დაადანაშაულება არ გახლავთ ის, რაც ჭირდებათ ადამიანებს, შეიკრიბეთ ერთად, იმუშავეთ ერთად ქართველი ხალხის სარგებლისთვის. ნამდვილად სასარგებლო მოწოდება, გეთახმებით, თუმცა ასევე მინდა კითხოთ ერთ ფაქტზე, რეზოლუციაზე, რომელიც მედიასთან დაკავშირებით ევროპარლამენტმა მიიღო და სადაც მედიის გარდა ასევე პოლიტიკოსებზე ხვდებით ჩანაწერს, მაგალითად მიხეილ სააკაშვილზე და ასე შემდეგ. ასევე იყო ბიძინა ივანიშვილზე ჩანაწერი, რომელიც პოლიტიკიდან წავიდა. მე მახსოვს, თქვენ ამ რეზოლუციას მხარი არ დაუჭირეთ. Რომ მოგვიყვეთ, ვისი ინიციატივა იყო მაგალითად ამ საკითხების გაჩენა, მაგალითად ივანიშვილის საკითხის ჩაწერა ამ რეზოლუციაში და თქვენ პირადად რატომ თქვით უარი ამ რეზოლუციის მხარდაჭერაზე? Well, you can see who the authors of the resolution were. You can see the names of. Შეგვიძლია ვნახოთ, ვინ იყვნენ ავტორები რეზოლუციისა ვებგვერდზე ევროპული პარლამენტის. ჩემი ფრაქცია სოციალ-დემოკრატები არ იყვნენ ინიციატორები ამ რეზოლუციის. მე კრიტიკულად ვარ ვიყავი განწყობილი და ვარ, რა შეეხება თავისუფალ მედიას და დარღვევას ჟურნალისტთა უფლებების, ამან არ შეცვალა ჩემი პოზიციები. მე ხმა მივეცი წინააღმდეგოდ, ეს რეზოლუცია არ იყო მასმედიის თავისუფლების მხარდასაჭერად და სხვა საკითხები არ უნდა შესულიყო რეზოლუციაში და სანქციებთან თამაში არ გახლავთ. Sorry, თუ არ არის საკმარისი ინფორმაცია, თუ არ გაგვაჩნია საკმარისი მონაცემები, რომ აი ეს თემა აღმოჩნდეს დღის ეს რიგში. Მე არ ფიქრობ, რომ ეს არ არის სწორე სანქციების საკითხთან თამაში და ამიტომაც მივეცი გეგმული რეზოლუციის წინააღმდეგ საქმე, თუმცა მე ვარ კრიტიკულად ვიყავი და ვარ კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტებთან დაკავშირებულ სიტუაციაზე საქართველოში. Ჩვენ ველოდებით ევროკავშირის ლიდერების საბოლოო გადაწყვეტილებას და იმ შემთხვევაში, თუ ევროკომისიის დასკვნა არ შეიცვალა და საქართველო მიიღო ევროპული პერსპექტივა, როგორ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება საზოგადოებამ და არის თუ არა ეს ქვეყნის მარცხი, როგორც ამის წარმოჩენას ქართველი პოლიტიკოსების ნაწილი ცდილობს? Again,
blaming and looking at the past at this point Царсулში. Does not help. It's გახედვას ეფექტი არ მოაქვს. Ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სერიოზულად დავაკვირდით იმას, თუ კომისიამ რა განაცხადა და რას განაცხადებს ევროპული საბჭო. Რა გადაწყვეტილებაც არ იქნება მიღებული. Საქართველოს მოსახლეობას მიუმართავ, თქვენი ევროპული პერსპექტივა არ გაქრება, იგი იარსებებს. Იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობას სურს უფრო მჭიდრო ინტეგრაცია, გადაწყვეტილებაში შეიძლება ტერმინები განსხვავებული იყოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ევროკავშირი Zurgi și acția sa cartelos, Eurocaușiri, dar ceva sa cartelos, harza ucers mars, harza ucers democratul reforme, ramde na strapat, raformit, rodismire, sa cartelos, candidati, status, esararis, dam parebuli sa cartelos, mosacleobi suruze, dam parebuli, da, es dam ochidebuli a politicosem, imedi macrom, moulot sau sa cartelos, tuara adre, decem. Berși magra oriata sosda oritlis mi ulotsav candidati statusis migeba ses ari chemi didi suruili. Zalian didi madloba chveni stumari Maria Kaliurandi iqo madloba rom dagvitmet tkveni dzvirpasi dro. Thank you. Time. Madlob. Thank you for having me. Madlob. Tkven moisminet interviu europarlamentartan romelis chven gadatsemis daqebamde sul chota khnit adre chavtseret studiashi ki Gia Tsagareishvili shemogvert da saghamshvidobisa Gia madloba rom khart chven da pirdapir parlamentidan miatovet sdoma chveni gadatsemis istisats madlobas gekhdit ra khdeb madloba tkven dilidan chven velodit rom ragatsnaert opozitsia gaitvalistsinebda moçodebas depolarizatsiisken ar vits velodit to ara albat iqnen asetebis vints pikrovda rom ragats sva rezhimshi tsari martebod Rucahar gamusleli, sargeblu, reglamentit gatorisele mdroid, kake neben mudmivat sheurats kopas, ai hutit suti, atit suti sau prup, atit suti kake neben sheurats. Es provokacija cele, bai sheurats. Ratkma unda, eha, mindat mes provokacija. Tup asuhi gaeci. Aket gitriale mege une bine, ro, ai polarizacija unda, șem cirdes, da, eha, es ho, sam hrui mudrova, hoara, ro, hrui mudrova. Tavisi roli, ak, sam procesi, Ai fost pirul la Darheda, ma naționalul Mudrova, parlamentul tribunal este rasa, că te-am făcut de Darbaši. Ce am spus? Am spus, tu ai nipa suhi, am drus rari, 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 Mohalat, este sacul purot, are este digamonat cu amimereci, are homicidul, este digamonat, sacul purot, este ahseneben, este adamieneben. Titko se ubral în bavio, sa ai mohalat, e har, cam hidul e har, am se unebem premier, se unebem parlament, este auzit domar, se scoie hăți armă udgenele în bavio. Și udzlebelia, am ze, asuhiz argacema. Metahbebi, tu am ze, harogoșeleba, umaglesi, taram de obis, pirma, coeknis, liderma, premierma. Replica ze pralde bazerom, șehar muhalate, amas arupa suhos. Șeudzulebelie, tu amas ze pasuhi gaeci, se igise polarizacijas agrmaweb. Egreve, ikwe, tu itau, dar bazidan,
შემდეგ ყავთ იქ გულშემატკივარი ევროპაში 1 2 ისინი გადატვიტავენ თავის Twitter-ზე ან Facebook-სა და დაბე სტატუსებს მერე იქიდან გადააზიარებენ სხვა სააგენტოები და ესე იქნება დღის ამბები ჩემო კარგებო ეს არის ხელწერა დღის წესრიგში დგას ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი და პირველი მოთხოვნა პოლარიზაციის შემცირება პოლარიზაციის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და ეს ყველაფერი რა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ტონს უნდა დაუწიოთ და ეს ექვსი თვე მაინც შევძლოთ ისე რომ ნუ დავაზიანებთ ქვეყანას და ხელი ხელ ჩაკიდებულება ვიაროთ ევროკავშირის კენ ამჟამად კანდიდატობისკენ ეს არის ახლა ყველაზე კეთილშობილური საქმე რაც შეიძლება გააკეთოს ნაციონალურობამ ლელომ იქ სხვა პარტიამ რა შორის რა თქმა უნდა მართლმა პარტიამ და გეთახმებით რომ პასუხისმგებლობის წილი უდიდესი ნაწილი არის ჩვენზე და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ პოლარიზაცია შემცირდეს ამ ქვეყანაში მაგრამ მე არ მჯერა მაგდას გულწრფელად გეუბნებით ამას არ მჯერა მაგრამ ჩვენ გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ რთულია ამის ატანა ყველაფრის ამგვარი ბრალდებების წარმოუდგენელი ბრალდებების მაგრამ ну ეს უნდა გაკეთდეს უნდა გაკეთდეს პირველ რიგში ამ ქვეყნისთვის მე ასე უყურებ და ეს ქვეყანა ფონს უნდა გავეყვანოთ ეს არ არის ლიტონის სიტყვები უდიდესი გამოწვევების წინაშე დგავართ ახლა ჩვენ და ამ სხდომის დროს ხოთ შორის ბევრი უცნობი ფაქტის გამჟღავნდა ზოგიერთი დაიწყებული მაგალითად არავის არ ახსოვდა საქართველოსში რომ 2011 წლის ნოემბერში ნაციონალურ მოძრაობამ სააკაშვილის მთავრობამ ნება დართო ვეტეოში წევრობის სტატუსი რუსეთის ფედერაციას. დიახ, მარტო ჩვენ ვიყავით მაშინ 17 წელი გრძელდებოდა ეს პროცესი რუსეთის გაწევრიანების და სანაცვლოდ ვერაფერი ჩირის ფასი მიიღო ქვეყანამ და ეს მოხდა ყველაფერი 3 წლის თავზე ცხინვალის ტრაგედიისა, როცა უამრავი ჩვენი თანამოქალაქე დაიღუპა, დაიკარგა და დევნილი გახდა საკუთარ ქვეყანაში. ეხა ეს საზოგადოება დღეს ჩვენ გვეძახის პროპუტინისტებს, პრორუსებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც ის შესახებაც მოვისმინეთ, ინფორმაცია 2008 წლის მონაცემებიდან. ხო, ეხა იქ ის რომ თავის ხენს გაასწრეს იმპორტატორიდან, იმპორტატორის ხენის არ იყოს ცნობილი ფირმის ერიფრას გავაკეთებ, თქმა უნდა ესე იყონ, გარბოდნენ, მიატოვეს ჯარიც, მიატოვეს თანამებრძოლეები, მიატოვეს ჩვენი გმირი სამხედროები ცხინვალის მისადგომებთან და ეს ასე იყო და რა თქმა უნდა უნებრივია ამგვარი ფაქტები ამოტივტივდება ხოლმე. ნებსი თუ უნებლია. ევროპული საბჭო 24-ში ევროპელი ლიდერები მიიღებენ საბოლოო გადაწყვეტილებას საქართველოს, უკრაინასა და მოლდოვასთან დაკავშირებით. სავარაუდოდ იქნება იგივე, რაც ჩვენ 17-ში მოვისმინეთ, რომ საქართველოს ექნება ევროპული პერსპექტივა და ჩვენ ორ ქვეყანას კანდიდატი სტატუსი. შესაბამისად, სავარაუდოდ მოლოდინი ყოველ შემთხვევაში ასეთია, რომ რეკომენდაციები არ შეიცვლება ცხადია. ამ პირობებში ხელისუფლებას რა გეგმა გაქვთ, რის გაკეთებას აპირებთ და როგორ აპირებთ? ან რავადებში ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ აქციის კონტექსტის რო გავიხსენოთ, მოსახლეობის უმრავლესობა იქ მისული იყო იმისთვის, რომ მოისმინოს საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. შევახსენებ მოკლედ ჩვენ მაყურებელს. ქართული ოცნება არის ის ხელისუფლება, რომლის დროსაც ყველა ხელშესახები წარმატება მიიღო ამ ქვეყანამ და მიაღწია ამ ქვეყანამ. ვიზა ლიბერალიზაცია, ვაჭრობა თავისუფალი, ასოცირების შეთანხმება, ახლა ევროპული პერსპექტივა, უამრავი მიღწევა გვაქვს ჩვენ. ვაჭრობა ევროკავშირის ქვეყნებთან ყველანაირ სარეკორდო ნიშნულს გადაცდა. ეს ყველაფერი მოხდა ფაქტობრივად არასრულ 10 წელიწადში. რომ გადავალოთ ჩვენ უახლეს ისტორიას, ამგვარი წარმატება არც ერთ ხელისუფალს და ხელისუფლებას არ ქონია, განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილს არ ქონია. ჩვენ ველოდებით რამდენიმე დღეში ნატოს მადრიდის სამიტს, იქაც შემიძლია წინსწრებით გითხრათ, რომ ძალიან დიდი წარმატება იქნება მოპოვებული ჩვენი ქვეყნისთვის, გადაიდგმება ძალიან დიდი ნაბიჯი ნატოს სტრუქტურებში. უფრო გაღრმავებული ინტეგრაციისა, ხო და ამას აკეთებს ხოთ შორის ის თავრობა, რომელიც თურმე ჩრდილოეთისკენ იყურება. პრემიერი დაბადეშა პირადად გენერალურმა დივანმა ნატოსა. კი, ნახეთ ეს წერილი. თანასთანაც როგორ მეგობრული წერილი იყო გამოგზავნილი და ჩვენ ვამაყობთ ამ ურთიერთობებით ნატოსთან, ევროკავშირთან და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა გაღრმავდეს და თქვენ კითხვაზე ამგვარი პასუხი მექნება. ყველაფერს გავაკეთებთ ამ თვეების მანძილზე, რომ ის 12 პუნქტიანი ჩამონათვალი ამ შესრულდეს
porsire bulat vimușau tami martulebit, da, ce-am sa zugadoebam, romelis gulțpelat gamuhata, stau se emoții, da, spălam da, vine, ce-am rustaulis gamzirze, Cadat scotilat, chatualos rom, masul, am cu ecanas satavesci udgas, isetim taurubar romelis, ce ucțeau de țară, cum se europiscen, am cu ecanas. Ce în schoagam o sa voli, arawa, arawa, gdec idevert, hel, maciul, si ce crebel sa zuga doba, sminde gavoxeno. Cartul eu ținibaris, is heli supreu, romelis, orieta, ciudmețels, gacina sa cartulos construcție și ceanațare, ce ucțeau de obisa, ce în euroatlanticuri cursis. Arțet, Schoahele sunt pase sargau gătebia. Ezga gătea, cartul nu o treba. Amitom, sapă durebi, ima sanda ca ușire bitrom. Ce în gaua am rudit, ca europei scan, mi-o picro pe sari, zalien didi usa martloba, are am gazet, zalien didi gamoțoebe, are gap trebul brzola, moțul am de gebishridan, și și-am trăit și ca ugonarit este bit, da porme bit, ai rașie țeira, ai un mamă ixnas, ar gada ma chehez. Tu irti pasul izgălubis opoziția asta, ați urmărit robaze, rași, etc. Eurocomisii, suntem am de ori trihtadre, ai rezoluții smige, barați mi-a rebine, se europi sa haho partias. Da, și de buchi de nagara și emoțes, ac, tpiliși, da, s-a cartulus, va. Ai rași e țara, ești de boda cu anas, ehla, am țam, ești de boda. Am să am ეს არის ზონდერბანკირი ოფიციალური ეს ადამიანი რომელმაც კონსტანტარტ ბანკი ბადრი პატარკაციშვილის და ქართუ ბანკი ბიძინა ივანიშვილის გააკოტრა ჯერ ერთი მერე მეორე მიიღო სხვა ბანკების გაკოტრებაში აქტიური მონაწილეობა ეს გახდა ჯერ რომან გოცირიძის მოადგილე შემდეგ ბატონი რომანი გააძევეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტობიდან და ეს Patonul gata președinte, este are adamiani romelis procuratura și s-a pina s-o gâncopile cu suprosat miigoana revoluției, şemtgom pirolți lepși, adeișul mai este slăbia, axal cartul s-o zert autenen, este avază câbi dar oargamu uidat, ce unde s-a bedenierot, şemtă că copina s-o monitorizează sau s-a curis suprosi, s-o adesea tânăm de obicei ca amatori s-a pina s-o poliție și este mașinot să atacă obținem business tot schiat pacte urat, da gamuteni lei obodici este prazastan. Cartul îți xebe, met arme ebit. Da, e că gamis notariu se bida diotnen. Da, i porme bdren conebas. Ses, znadzirele bida, acagebi, jibgirebi, kada gide snaire. Ai sa damiani, e xla sadgat lecțiivski tulos turme de davat gine. Da, minda am studiat absat mi marto. Da, i megobrebo, axal gaz da megobrebo. Tu care e xla, ai un profesor, saulus, usment. Ai sa ce olubru, acagi. Romeli zasulub da sa, cașulis da deșulis miti tebeps. Ai sa damiani. Am avut un meeting ze, Kushintzin, da, am avut Alal Martal Cartwells, ce nu cred, mi-am calat, ce gulan tables, romelic, talie neruilops, ce nu euro perspectiva ze, ce gulțpeli, gulțpeli, ce halchia am, tauis, tauis, picrepsi, ganstepsi, am hals. Dar igaj, ua, șemde cam avut un meeting, da, pe tkvarom, ekstoși, ce nu scheles, nu dau am hot. Vadam de liarcele unde ceavat arot coaliție, taurobă unde am avut titone truba și se eronul bankis prezidentic teba sau ara udot, așa ele bob premier izgahte se la toma țara, chide verti sami o tri bankia, da sa acea rebelie am cu canașe, mi-a dgeba schoa banke psați, da ase șemdec. Vitom rochit ho, schoa arico, ara pe șuași, națul muzroba. Da, sirtschuili ați sadgat scamocekili organizația, rașe heba, ca sirtschuili ați naționalul muzrobostan. Hora periho, am zis, vin, vin, gada, clapa, vin, ce am zis, da. Am Adamian, am halchis guldspeli, tamo, ide boleba, meeting zeda, am rau, Adamian, zgamusla. Sata visot gad mutark, nu este obiect. Ai, oarcoare tuta periho, ca te nanahi. Jarsrom este, jari, marginul ți-a va, oarcoare marginul mere. Ai hedos o jari marțul lui Mitis, cam o echipă de tauș ce audgeba. Ach, sunt hoi mancanat, roc ciola, sunt mancanat, da. Nu, do doba și se fantastic urat, sunt tamaș, sunt ampil și da. Ai si, e, ha, națiunul mod zdrobi sa cum e, da, am sirțul lui Asida, uigat sebis. E, ha, unda trugurmi, ama,
აღელვებას ხალხისას სათავეში მოექცნენ, ხვდებით? Და აი რა ახალი ეროვნული მოძრაობა, ახალი სახალხო მოძრაობა. Da, მაგრამ ამ ყველაფერს შეიძლება ხელისუფლების პასუხები, დაასრულე პირველი პუნქტია პოლარიზაცია, ხო? ეს პოლარიზაციას დაასრულებს? Აქ გადატრიალებისკენ მოწოდებები, ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდებები, რიგარეში არჩევნებისკენ, ეს პოლარიზაციის დასასრულია თუ საერთოდ ხრამში გადავარდნა არის ამ ქვეყნის? Მე მახსოვს 2003 წლის ვარდების რევოლუცია და ამას რა მოყვა ამ ქვეყანაში, ესაც ძალიან კარგად მახსოვს. Ძალიან კარგად მახსოვს. ეხა მე მეუნებია რომ სულ წარსულს იხსენებოდა. Არ მინდა გულწრფელად გეუნებით იმ წარსულის გახსენება. Არ მინდა. Არ მიმინდა რომ აი გადავფურცლო, სადღაც დავივიწყო, სადღაც გულის კუნჭულში გადავდო ეს ყველაფერი მეხსიერებაში, სადღაც ღრმად დაიბუდო სამან ყველაფერმა და რაღაცა მომავლისკენ გავიხედოთ, მაგრამ ეხა ამას რო ხადაგიძე გეტყვის, ამას რომ სხვა ვინმე გეტყვის და სხვას დაგარიგებს, როგორ უნდა იცხოვრო, როგორ უნდა მართო დემოკრატიულად ქვეყანა? ეს ხო თავზარდამცემი ამბავია. თავზარდამცემი და ეხლა ამ შეკრებამ, ამ მიტინგმა ეს ადამიანი ამას ესე გონია ამ ბატონს გაათეთრა თითქოს და ეხლა ყვავი, შავი, ხო ვერ გათეთდება, ვერანაირად. გასაგებია. ქუიშით რაც არ უნდა ხეხო, ყვავი გათეთდება. ისე ამ ქადაგებების და სხვების ამბავი რა. გასაგებია. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის რომ ეს გეგმა შესრულდეს, რომელიც ევროკავშირთან ერთად არის დასახული და წავიდეთ წინ ევროპისკენ. ეს არის შეუქცევა. მადლობა, გია, ვიცით რომ პარლამენტში გელოდებიან, ასე რომ დიდხანს აღარ შეგაყვანოთ. საზოგადოება, რა თქმა უნდა, ხელისუფლების შემდეგ ნაბიჯებს ელოდება. ახლა კი ჩვენი შემდეგი სტუმარი უნდა იყოს ასევე პარლამენტარი ვახტანგ მეგრელიშვილი, რომელიც თომას ესწრებოდა და საინტერესოა პირველი შთაბეჭდილებები რა დარჩა მას. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ჩვენ 17-ში გამარჯობა უკვე მოვისმინეთ პოლარიზაციის დასრულებასთან დაკავშირებით. აიმედები გაქვთ? ო, ძიმედ დღე იყო, გამარჯობათ მესამე თქვენს მაყურებელს. Ну, ალბათ მე მთელი დღე ვადევნებდი ამას თვას, მაგრამ ვინც ოდნავ მაინც შეხედა დღევანდელ დღეს, ну, ნამდვილად დარწმუნდებოდა, რომ არაფერი ჩვენს დღევანდელ პარლამენტს არ უგავს ევროპული პარლამენტის ისეთი სიტუაცია გქონდა სამწუხაროდ. Там зиме да მე არ ვიცი როგორ უნდა შევასრულოთ ჩვენ ახლა მე გусმენდი თქვენს წინა სტუმართანაც თქვენს დიალოგს მე არ ვიცი როგორ უნდა შევასრულოთ ის პირობები რაც ჩვენ ევროკომისიამ დაგვიყენა ასეთ გარემოში სადაც ადამიანებთან საუბარი უბრალოდ შეუძლებელია და მე მგონია და ყოველთვის ამას თქვენთანაც ეთერში ვამბობდი და ყოველთვის ვამბობდი რომ ეს არის რეალურად აი ამ ორი პოლიტიკური ძალის მიერ სერიოზული კითხვისადმი თავის არიდების შესაძლებლობა გადასარევისად დღეს რას ვუსმენდით ამდენი საათის განმავლობაში ჩვენ ვუსმენდით ისტორიის რაღაც გამეორებას მე რამდენიჯერ გამეორებას 10 წლის განმავლობაში და ფაქტობრივად ეს ამბავი ანუ გამწვავდა ის კი არა რომ რაღაცა გამწვავდა კასტილებიანი კაცებს ვიხსენებდით დღეს უთვალავჯერ და კიდე უამრავ რაღაცა უამრავ ისეთ მოვლენას როგორ დაიწყო ამას ეს ხო პოლარიზაციისთვის არის ეს ხო იმისთვის კეთდება რომ არაფერზე არ ვილაპარაკოთ რატო აი მაგ გეტყვის აი მაგალითად მე რო ვიყავი დილით პირველი სანამ პრემიერ-მინისტრი მოვიდოდა ჩვენ პარლამენტში ვიხილავდით როგორ შეიძლება სახელმწიფომ ექსპროპრიაცია გააკეთოს კერძო საკუთრების აი ასეთ კანონს ვიხილავდით ხო ანუ ჩემი აზრით ძალიან კატასტროფა იყო და მე მოვიდა პრემიერ-მინისტრი და ყვებოდა თქვა ისეთ საკითხებზე გარდა ლანძღვასთან ერთად ნაციონალური მოძრაობის ის საუბრობდა თუ რამხელა დიდი ეკონომიკური ის დაგვაქვს როგორი დაბალია ჩვენთან ინფლაცია ანუ აი ამებზე საუბრობდა ხო ჩვენ ხო ნახეთ ეს კადრები პრემიერმა დაიწყო ლაპარაკი და ამ დროს დარბაზიდან ისმის ყვირილი ხო ფრაზაზე რომ ეს ჩანაწერი არის ისტორიული და მაგდა თქვენ როდის მეგახსოვთ რომ მე ნაციონალური მოძრაობის ადვოკატი ვყოფილი და არა ჩვენ სიტუაციას ვუყურებ და ეს სიტუაცია რომელიც როგორც ერთი მხრიდან ისე მეორე მხრიდან უბრალოდ ამაზრზენია ჩემი აზრით უბრალოდ ვიკლავს საშუალებას რომ მართლა რა შეიძლება უბრალოდ გვაინტერესებდეს იმ თემაზე საერთოდ ვისაუბროთ აი იმან სადრო რა ქვია შუმა კითხვა დაუსვა ძალიან კონსტრუქციული მეტი რო არ შეიძლება ესეთი კონსტრუქციული 7 წუთი პასუხობდა პრემიერ-მინისტრის სანდროს კითხვას აქედან 9 წუთი რაღაც აი სიტყვების დონეზე ახლოს იყო იმ კითხვასთან და 6 წუთი ნაციონალურ მოძრაობაზე საუბრობდა
Opoziției, im opozițiuri partii absolute. Cum promit, n-ați mădrat obzorbita, zic, n-am dulat dar mădrat oben, verți mes da gabrale beno. Tu cei cartul i-ați nevisat eliti cartanu. Tu cei rol să am proces și să tchedau tarogor. Ce n-a xal tchedau rol, s-a sinând dulat și ce nu cu David că trial gat muzat. Bara n-ai dimi dilu, ha ce n-a martla ai tunat polarizația da vasule trasat cu eune beni mes gavate. Tu pasi gaviaz le trai de oligarchizația. Mă de oligarchizație și ce s-a xepa i-am des la pară copita. Rau, tu cei nu trei smit trei. Ce ma colegi pe parla mi ciro. Pizine, evanșulis bolu. Dăm cu alii șeni knebio. Anu, hoda, ai ucnauri, ara, ai zahan ucnauri, ai mitro, egre, dar ne-a ceile, ca i cote oligarchizația, ro, pizina Ivanișului, smag, roți, ho, oligarchi Mosula. Anu, schoada mea nu Mosula, ogodi giveroși. Hoda, mă uit zahiro, mai se tu martela, e schalti, nu ești hosul, ești adam, e schalti, are costala upleba, e mișa sa ceheba, pizina sa ceheba, rau, tot schaliro, e coșe, oar de raze, ima sa ceheba, da, se șende, ho, hoda, tu rame, gminda rogau, ca tot Europul, sa helce, po gauhtet, e se gimas nici nasut, heli supleba, unda, da vinați lot, mačori, zadgilze ce avitanot. Parlamentul vrea să fie un nebaicos. Și se ogon garantire bune. Vrea să fie un nebaicos. Razgul este că ați scrapat ea. Ara, uzutat mă gazgeu nebaicos. Teha, hoiți, sunt 8% ani barierist, tema, romel, charmișel, simidan, camusul, cartul meu, osneba, ideea și haier și datova. Tu nu ai putut să am bob srom, am sakit, să ai ideea și el. Mase, președinte, ți-i zahi, zaham, pro-europul, gans, hade, bob smagrab, gamu, disreaga, ca ai titko, zori gundi, tamașu. Să ne dispoziție, cu zalea martevia. Da, vine, haut construcțiul midgomas, mașin, ce înțui, nebit, construcțiul, bine. Mira, n-ai dat-o la mama, tu construiești, nu mai ai dat-o la mama, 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 ai Anu, ești obligat stilul tău găuit anu, tu crezi? Da, amas, arz da samali araperi, arz musari de beli araperi. Neta beuri să câte fiu condusiseți, romel tânăt tânăm șoap. An, cartul ăsta ne băsta. Ai naționaluri, mizrau bambopsro, însini aria cu alăze metod pro europele. Nu ca să câte bie rogori cțevil, mai cțeva gând scoa bunul mare. Ai amule nebi șemde gmaint. Rodisat, esit cu ala partii, smiza nu dai jos, erti rom să cartul omi jos candidat statusi. Șesrul de sis reforme bitu inspiră be birat zahlar, darat savara udotos da otxit. Cigive dar ceva, nu gulesc cu post de otrivnis, dar și să vă misa, ai tu ap, e drept, magalitat, s-a dat cu un opozițional, cu un legăptar, ai heli suplebas, magalitat, vedebat, ot, vim, gel, ot, asta și îndeagă, reforme, bișes, rule, baziana, se șem, a, ca, a, ubra, ai am situația și visuna, me, magalitat, ca cartul de oțne, bis, ce-o lebru, ara, euro, ca și tanda, ca și lebru, ce-o lebru, s-a chit, hebzor, mi, din geluba. Ubra, este amași, mă gunile, naționalul, mă zdrau, mi, Anu, ești tamași, ubrau, ciudat gamoi, ureba nebismieri sva politicuri partei, sunt politicosis mimart, romasat rame a intereses. Anu, tu are ebrzvi, ești ara adecvaturi tamașia, tu brzola și arahar, tu gindaro rame gaigo, tu rame ga intereses, tu gindaro Adamian Nizgan, tundat critic, și Tovași, și tu s-a sargeblor, ame mio, ho, eșe uzlebeli în parlament. Anu, tu ești nadcoțuri omi, ar da srulda. Mi-ar fi zis, nu da srulda, ar sama cu sine, da srulda, ucue. Nu, am zis, nu le bisc, s-a dat srulda. Nu, zdrobe, s-a hoț arbot genia, se sa, ca și lui unde ai hoț ce hezgaret, ma s-ar unda conde sprali, da, și s-a bă, mi s-a dat, am zis, de da srulda, es, ho, mati mizani, ho, hei, da, ta, ertice, ara. Ce e zile, mati mizani, ari, magaș, arge, amate, bis, magaș, ar mi zis, dacă te ari, heli supleba, uzar mazari resurse. Ai uzar mazari și s-a zleblobit. Dar ești heli sufleba, pactul ăsta, ai zustat am naționalul Mozdraobas, sakutari, miznebit, ihene, ai rogorț, ai rogorț, ai grușa s-a rogorț, ai vargi și izdros, ho, magram, aticeli gaugne. Nați Mozdraobas, siamo, ne psuratul. Da, ai mesu gaugne bulivarul, naționalul Mozdraobas, ase rato ixeva, anu rato șueva amas, magram. Ne hoara ma țafna. Ara, rașua și așa, ase rato ixeva, ara, rumorara, milion gera ma, ca să ne-a chit hicat, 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 milion gera ma, ca să ne-a chit hicat
Nu, ეს არის მათი, არ ვიცი, ანუ შიდა მოცემულობა, თუ არ ვიცი, მე ნაციონალურ მოძრაობას ალაპარაკოთ, აქ არ მოსულა. Მე მოვიდი აქ სალაპარაკოთ იმაზე. Არა, უბრალოდ გეკითხებით, ანუ ახალგაზრდა თქვით. Გითხრათ რა კატასტროფაა ამ ორ ძალას შორის შეთანხმებული ბრძოლა. Ჩემი აზრით შეთანხმებული, ეს შეუძლებელია ბუნებრივად ხდებოდეს. Ხელისუფლების ხელში. Დიახ, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, მე ვარ დარწმუნებული, რომ რომელიმე ძალას ხელისუფლებას, ან ნაციონალურ მოძრაობას, ან თქვენ მედიას, რო გინდოდეთ ამ ბრძოლის მართლა დასრულება, ნებისმიერი ეს სამი მოთამაშე შეძლებს ამ ბრძოლის დასრულებას. Უბრალოდ არავის ინტერესში არ არის. ახო, ეხა ჩვენ რო გამორთოთ ეთერები, თქვენ ამბობთ რომ ნაციონალურობა ისე არ მოიქცევა, როგორც ეს. Არა, გამორთვას კი აგე უბრალოდ. Არა, საერთოდ არ ვისაუბრებ. გეუბნებით რომ აი აქ უნდა მოიყვანოთ თქვენ ის ადამიანები, რომელსაც ისეთ ბრალდებებს უყენებენ, რომელზე პასუხის გაცემის ადგილი იქ არ არის. Parlamentul არ არის და აქ თქვენ ადამიანურად უნდა გამოკითხოთ იმ ადამიანებს მართლა რა ხდება თუ შენ მაგალითად ადამიანებს გაუპატიურებას გაბრალებენ ან რაღაც საოცარ რაღაცებს გეუბნებიან არა არა უბრალოდ სხვა რამეს გეუბნებიან ბრალდებას დამკვიდრებაზე კი არა ფაილების საქმეა შემდგომში ამ ადამიანთან გაგრძელება ინფლაციაზე საუბრის ხო წარმოგიდგენია რა შეუძლებელი ამბავია რა თქმა უნდა მოცემულობა როდესაც ასეთია რომ გვაქვს ყავს მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობა რომლის დროსაც მიმდინარეობდა მართლა სისტემური წამება და უბედურება რაც ეს ხო ფაქტები ყო ეს ხო არ შეიძლება ამაზე აი ამაზე აი ეს არის ერთადერთი საკვები აი მაგალითად მე ძალიან მაინტერესებდა რა ილაპარაკებდა პრემიერ-მინისტრი ეკონომიკაზე ჩემი აზრით ნახევარსიმართლე ნახევარტული ისეთი გადაზელილი იყო მაგრამ ეს ხო ვერ გაარჩევ ვერაფერს ეს ხო შეუძლებელია რომ ამ ვითარებაში სადაც ყოველ სინამდვილეში ოპოზიციის მიზანი სხვა ხო ეს ხო უნდა იყოს რომ ანუ პრემიერი ალაპარაკოს არა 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 სხვა რამეს გეუბნებით პრემიერი ალაპარაკოს ციფრებზე და ასე შემდეგ და დაუპირისპიროს ფაქტების მნიშვნელოვანია გიორგი დაუპირისპიროს ფაქტები მართლა აი ხო და მაგას გეუბნები რომ თუ შენ უცბად გადადიხარ და უცბად რაღაც გვერდზე რაღაც მოკრემთან აგენტობის და ვიღაცების ყლელობის და ასე შემდეგ ბრალდება ის ის მოძრაობა იწყებს არა რამე მეუბნებით ხა იწყებსო და მე ეს შანს მე ამის მონაწილე ვარ რომ ორივე მხარე ბედნიერია გესმით ბედნიერია ანუ სხვა თემაში არის ეთყობათ ეთყობათ გეუბნებით ეთყობათ თქვენ არ მიჯერებთ მე ეთყობათ რომ ორივე მხარე ბედნიერია აი ეს არის სამყარო. მოდით აი 24-დან რაც იწყება ამ გეგმაზეც ვილაპარაკოთ. აქციების გეგმა არსებობს, ვადამდელ არჩევნებს იტყოვენ ნაცმოძრაობის წარმომადგენლები. ჩემი აზრით, აი მაგალითად გეტყვით რა, ეს აქციები ხო ძალიან გულწრფელი არის და ჩემი აზრით ისად რაოდენობა ადამიანებს რომელიც გამოვიდა, ის შეუძლებელია იყოს რომელიმე პარტიის ექსკლუზიური რაღაცა ამომრჩეველი და ის პარტიულად დადიოდეს გამოსულიყო ეს ამდენი ხალხი. ანუ ამ ადამიანებს აქვს გაცდა, რომ იქ უნდათ, ხო? Და შესაბამისად წარმოიდგინეთ, რომ ერთადერთი ხსნა, ანუ ქართულად ცნება დღევანდელი სტრატეგიით. მართლა ხო ვერ შეასრულებს იმ პუნქტებს, რაც იქ წერია. ვისთან შეამცირებს ის იმას, რა ქვია, პოლარიზაციას და რა მართლა ხაზარაძეს თუ დაიჭერ. ხო და აი მე გეუბნებით აგერ გავაექვსი თვე რა და აგერ ისე ვიჯდებით. ხო და არ გონია რომ ეს ამბავი მოხდეს. ეფექტი თუ ექნება ამ აქციებს პოლიტიკურ პროცესში. კი, აუცილებლად, ჩემი აზრით, აი ეს ამბავი რაც მოხდა, უკვე მოხდა, ჩემი აზრით ცვლის ამომრჩევლის შეხედულებებს. ამომრჩევლის შეხედულების ცვლილება აუცილებლად იწვევს პოლიტიკურ ცვლილებებს. ერთადერთი ხსნა ქართული ოცნების ამ სიტუაციაში არის ისევ დისკრედიტაცია ამ არჩევნების, ამ აქციების. და თუ ამ აქციების თავში ისევ მოხდებიან ისეთი ადამიანები, რომელსაც ქართული ოცნება დაჯდა. თუმცა ეს ნაცმოძრაობის მიზანია სინამდვილეში ვახობოდი შემალედიანო დღესაც პარლამენტში. არა, ნაცმოძრაობა იყო გაღიზიანებული ამ აქციით პირველ რიგში, რომ როგორ სააკაშვილი როგორ არახსენესო. Ну, მოკლედ ამაზე კამათ შეიძლება უსასრულოთ, იმიტომ რომ სინამდვილეში, ანუ საით წავა ზოგადად პროცესი, ეს დამოკიდებულია არა მხოლოდ ადამიანებზე, არამედ იქ გადაწყვეტილების მიმღებებზე და აი ნახოთ დაველოდოთ ამ პროცესს. ხო, მაგას ვიძახიო, თუ იქ მეკეთ კი იქნებიან ადამიანები, რომლებიც რაღაცა თვალსაჩინო აი პირველად მოხდებიან პოლიტიკურ თამაშში და იქ არ იქნებიან ის ადამიანები, რომლებსაც ძალიან ბევრჯერ აქვს გაფეილებული თამაში, მაშინ შეიძლება რამე გამოვიდეს. მაგრამ თუ იქ მოხდნენ ის ადამიანები, რომლებსაც ძალიან ცუდი გამოცდილება აქვს ამ თამაში. მადლობა, ვახო საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ შემდეგი სტუმარი უნდა მოვიწვიოთ ეთერში, უფრო სწორად უნდა ჩავხვდეთ პირდაპირ ეთერში, გური სულთანიშვილია. გური მოგესალმებით, იმედია გესმით ჩვენი ხმა.
Ჩვენ ახლა სტუმართან ერთად და საერთოდ ბოლო დღეები ვსაუბრობთ პოლიტიკურ პოლარიზაციაზე, რომელსაც თავის მხრივ ემატება მედია პოლარიზაცია და ზოგადად პოლარიზაცია არის სერიოზული პრობლემა, რომელზეც არა მხოლოდ ამ ქვეყანაში, არამედ მეგობრებიც წუხან საზღვარ გარეთ. როგორ წარმოგიდგენიათ ზოგადად ამ პრობლემის გადაჭრის გზა? მესმის, რომ ახლა ეს ისეთი კითხვა არის, ზუსტი პასუხი არ იქნება, თუმცა მაინც პროცესი რო წარმოვიდგინოთ, რანაირად შეიძლება წავიწიოთ წინ და ერთ წრეზე არ მოხდეს ტრიალი? Მოგესალმებით კიდე ერთხელ. აი ახლა სულ რაღაც 9:30 საათის წინ გადაცემაში ვაპარაკობთ რა ზუსტად მაგას, რომ ახლა პოლარიზაციის პროცესი რო აღწეროთ, ხო? 2012 წლიდან, ესე იგი ქართული ოცნების გუნდმა ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ჩვენ ვიწყებთ კოაბიტაციას, რომელიც გულისხმობდა რაღაცა ტიპის თანაარსებობას. Და შემდეგ მრავალი პროცესი იყო, რომელმაც, ესე იგი, ქართული ოცნების მხრიდან გადადგანა ბიჯი თანამშრომლობაზე, თანაარსებობაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ნახეთ ბოლო ორი არჩევნები, რომელშიც ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ, მეუთო დირმა, ყველა სადამკვირვებლო მისიამ ერთხმად განაცხადა, რომ არაფერი არ გაყალბებულა, მაგრამ ისინი მაინც აგრძელებდნენ საბოტაჟს, დაბოქლომებას, შტურმს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ ყავს იქით ამხარეს ოპოზიცია, ესე იგი მიშა სააკაშვილი, რომლის ენაც არის ყველაზე არაშემრიგებლური ენა, რომელიც გულისხმობს, რომ მხოლოდ ის უნდა იყოს და ასევე ოპოზიცია მოიაზრებს გარკვეულ ლიბერალურ ბაბლს, ხო? და ლიბერალური ბაბლი საქართველოში ჩამოყალიბდა ყველაზე დეფორმირებული გზით რა, ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით. ეს გახდა გარკვეული ტიპის ჯგუფი, რომლებმაც იციან, რომ ისინი არ არიან უმრავლესობა, მაგრამ ესე იგი გარკვეული ტიპის ტოტალიტარულ სექტას ქმნიან, ანუ მათთვის არ არსებობს განსხვავებული აზრის მიმღებლობა, ისინი განსხვავებულ აზრს მხოლოდ, კი არა, და განსხვავებულ აზრს ვერ იღებენ, ისინი იღებენ მხოლოდ ესე იგი თავისიანის აზრს. აქვთ გარკვეული ტიპის ორმაგი სტანდარტები, რასაც შეგვიძლია დავარქვათ ეთიკური რელატივიზმი, რომ აი მაგალითად, ანუ ნიკაგუ არამიას ეპატიება ქალზე ძალადობა და სიტყვაზე კორკოტას რაღაცა არა არც ერთ შემთხვევაში. თამარ ჩერგოლეიშვილს ეპატიება, რომ გაზპრომს ვიყიდოს თავისი გადაცემა და აქეთ მხარეს არც ერთ შემთხვევაში. ელენე ხოშტარიას ეპატიება, რომ ხა რაღაცა რუსული რუბლები ჩაერეცხოს. ანუ ეს არის რა ორმაგი სტანდარტები, ესე იგი ლიბერალურმა ბაბლმა და თავისი ბულინგის მეთოდები. გური, აი აღვიწერე ახლა რა ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი არ არის ბაბლის წევრი, რაღაცა საშინელ დანაშაულს ჩაიდენს, ესე თქვა, ბაბლის აზრით, აი რა ბრძოლა იწყება და როგორ უსწორდებიან ამის ლიბერალური აზრით, ფსევდო ლიბერალური აზრით. კი ბატონო. ხო, აი ესე იგი ტოტალიტარ ცოტა შორიდან რომ გავიაზროთ, რა ტოტალიტარულ ეპოქაში, ხო, რა ტოტალიტარულ ეპოქაში თუ გინდოდა რომ ადამიანს რამე შეესრულებინა, ეს ხდებოდა რეპრესიებით, ხო? პირდაპირი რეპრესიებით, ინდოქტრინაციით და პირდაპირ ძალადობით. და დღეს ამ ფორმას, რაც არის ლიბერალური ბულინგი, ხო, აი რომელიც დასავლეთში შეიძლება cancel culture დავარქვათ რა, რომ იქიდან მომდინარეობს, მაგრამ ჩვენ კიდე ატროფირებული ფორმით მივიღეთ, ეს არის უფრო შერცხვენის კულტურა რა, არა პირდაპირ რეპრესიების, არამედ შერცხვენის კულტურა. შესაბამისად, რაღაცა ჯგრო შემოვარდებიან ურდოსავით და ეგრევე გაბულინგებენ. ადამიანი, რომელსაც არ აქვს, ესე იგი, რეზისტენტობა არ აქვს ამისადმი, იმუნიტეტი, ხო, შეიძლება ძალიან მოწყვლადი გახდეს ამ ყველაფერი. ხა წარმოიდგინე, მთელი დღის განმავლობაში რაღაცა თქვი მათთვის, ესეთ ფუნდამენტურად მიუღებელი, ან პატარაზე გაგეპარა სიტყვაზე რაღაცა ქსენოფობიური, ან გაბრალებენ, რომ ეგ არის. სო მთელი დღის განმავლობაში არის იმ ვიღაცაზე შეტევა. შესაბამისად, შეიძლება იმან ვერ გაუძლოს. ეს ჩვეულებრივი ბულინგის ფორმა არის და ამ ყველაფრის კონტექსტში ხარ ჩამოვთვალე, მე საერთოდ ვერ ხვდები აი ამ დეპოლარიზაციის პროცესი როგორ უნდა დაიწყოს, გაგრძელდეს. ანუ დეპოლარიზაცია, მე თუ სწორად აღვიქვი, მოეთხოვება მხოლოდ მართველ გუნდს, ხო? და მართველმა გუნდმა როგორ უნდა შეასრულოს მარტო, როცა არის შანსი, იმიტომ რომ ჩვენი სტუმრებიც ამბობდნენ, რომ ძირითადი პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებას და გასაღები არის ქართული ოცნების ხელში, რომ მან მოახდინოს დემონსტრირება იმისა, რომ მზად არის, უშოთ გადადგას გარკვეული ნაბიჯები პარტნიორობისთვის. ეს რეალისტური ხედვაა? ის რა არის, მაგიტო გავიხსენე რა, რომ ესე იგი ბიძინა ივანიშვილმა ბოლო ინტერვიუში
politicii din Anugadio de Cuimraz de Stanis au vrut să se interesoare amero parlamentul și au edit o satrat o ungarni o da nacep se gonatoro, cuen velure bi uitmo vecce auditora, rogorc suiton zarmodu, cuen revanșistul zalarat ganț arvuta uito. Oxavit ise rogorc cartul halk și pereba, dar rogorc matuda imu uncantanu era modiodne, dar omihutnen ro, cuen neha revanșista ise ragața velure gzit arva pirebdi tam, ca perso, ucue imat ma dai patrone, si zuncant, a ketro audiodit, a ket condatora, pretenzia oda. Imis șemdec, ho, vela naeri procesi, Charles Michelis documenti, Charles Michelis documenti, gagrzele buli, polo, es arceune bi, sa parlamento arceune bi, manam de procese bi, sa parlamento procese bi, Vela perși, am și întoarce martorul gunzrat, mă uit, hobo, dar mem gonero și ea sulu. Arată, cartul e halhis dacă te-a zătul la paracut, cartul e halhis dacă te-a ideu pro sva, e pro radicalul metode biropile, o gamă, care ne bune naționalul mozrau bisat mira. Modit cu atât, clara, are să zică, tu e bis dacă te-a s-a interesuat, da, am avut dros, visa obrotimaze, am de nad, s-a zăgă două brivi azri, ai zuleb, s-a deșed zuleb, s-a zăgă două brivi azri, ești radicalul, e mhare, met, n-a clebat construcțiul, ce ar ce și mu acțios. Aris că am mis resurse. Istra aris, mi-am gândit să zic că dobreu i-a cuit a cuela, esegi gamu kit cuit a cuela statisticit ertertim tavare aris ro. Gza Europis, când a ჩვენ აუცილებლად განვაგრძობთ ამ ევროპულ კურს, შესაბამისად, ამის გარშემო რაღაცა კონსენსუსი უნდა შეიქმნას. Თუმცა მე იმდენად სკეპტიკურად ვარ განწყობილი ნაციონალური მოძრაობისადმი და თუ ის რაიმე პროცესის ავანგარდში ჩადგება, მე ცოტა მეეჭვება რაიმე სახის დეპოლარიზაციაზე საუბარი რა და ეხლა იმ აქციასაც რო შევეხოთ ხო ის აქცია რომელიც გამართა 20 ივნისს ეს ცალსახად არ იყო არც ერთ შემთხვევაში არ ნაციონალური მოძრაობის ექსკლუზიური ამომრჩეველი ან რაღაც პირიქით აქ იყო ხალხი რომელიც ეგრეთ წოდებული შეიძლება იყო ითქვას რომ შუაშისტებიც იყვნენ ქართული ოსნების ამომრჩეველები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ანუ კონსენსუსი ამაზე არსებობს რო გვინდა Europa. Da, amis gzebi uke rogur dar anairat unda shesruldeze. Me piradat ar makra, ese tsalsakha pasuxi, imito ro me uqureb, ese gi opozitsiashi qopnis periodchi natsionalur mozraobas და ერთი კონსტრუქციული ნაბიჯი არ მახსოვს. Ერთი კონსტრუქციული ნაბიჯი, რომელიც თუ თქვენ თუ გახსოვთ, საკონსტიტუციო უმრავლესობა როცა აიღო ქართულმა ოცნებამ 2016-ში, ხო? Მაშინაც კი და მაშინ გაიყო, ხო, ნაციონალური მოძრაობა ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა. Მაშინაც კი ლევან ხაბეშვილი ნაციონალური მოძრაობის დაკვეთა იყო, რომ პარლამენტში არ შევიდეთ და რაღაცა რა. Ანუ ესე იგი მათთვის რეალობა არ არის მნიშვნელოვანი, მათთვის არ არის მნიშვნელოვანი ხალხის აღქმები, მათ აქვთ თავიანთი დღის წესრიგი და არაფრის აღიარება არ სურს. Მათ თუ არ აღიარეს რაღაცა საკითხები, რაღაცა ფუნდამენტური საკითხები, ხო, როგორ უნდა მოხდეს აი ეს დეპოლარიზაცია, მე არ მეს. Გური ცოტად რო გვაქვს, მაგრამ მინდა რომ კიდე ერთი თემა მოვაწროთ, ეს არის ექსკლუზივი პროდასავლურობაზე, ექსკლუზივი ცივილურობაზე. აი რას ფიქრობ ამაზე, რამდენად ჯერ კიდე ვიყიდება ეს მითი ნაცმოძრაობის მიერ შექმნილი? Ei bine, nu ai magazin ce guzile așa givi sau brot, dar magazinul ce da mai mulți este tipul sigur mi se oligaș la unda, ra. Nahed național urma modrau, am danerga erti trendi. Ro martuelobis periodice, așa că sacartuelo, da, uite, acum așa nebulis mere, și ei cunam ișa stros, ra, piruela sacartuelo, și este discurs, ho, gah, sotru arse, vop, da, piruela sacartuelo, și agața kette, ra, da. Mere uțpat, hoi, nici acum am mai mișit cila pară că adei șultan interviu șiro, iba tot noi ce-i zala doba conda, ragața business-ul s-a aheudit, halx, mara, signal e hoașen, dar dar un ragațe bi una șeițualo, sau morali unda gadat, da, esra istoriul liro, mașina un berias rasuerci tromomac, hide bi da, anze bi da, cu el apere așena, ho, im si sclis pasat, ho, arhivta. Da, meore sa gitria, es da sa lura baze, anu, erti es sa gitria, rasat hidian, ro, titkos შენებლობა დაიწყო ნაციონალური მოძრაობის დროს და მეორე არის რომ პირველი პროდასავლური ძალა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არის ნაციონალური მოძრაობა არ და რეალურად პროდასავლური ესეთი ხაზი და ნატოსკენ ინტეგრაცია და ეს საკითხები შევარდნაძის დროს იყო რა პირველი იქ დაიწყო და თუ ჩვენ ხელშესახებ საკითხებზე გადავალთ ხო მაშინ ქართული ოცნების
პირობებში მოხდა, ანუ ეს იყო ვიზა ლიბერალიზაცია, ეს იყო ასოცირების ხელშეკრულება და ეს ორი უნდა შეგაწყვეტინოთ, მადლობა ქრონიკის სპეციალური გამოშვება იწყება, ბოდიში უნდა დაგემშვიდობოთ, ქრონიკა გავა ეხლა პირდაპირ ეთერში, ჩვენ მაყურებელს მოვშიდობებით, შევხვდებით ხვალ. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. Adlobar.